სტატიური პროექტები, როგორც არის საერთაშორისო ავტომობილები მაღალი სართლის სტანდარტი ევროპასთან, ეს არის ინტერნეტიზაციის პროგრამა საქართველოს მასშტაბით, ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს მიმდინარე ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმ მაკროპარამეტრებზე, რომელიც საშუალებას აძლევს ქვეყანას, რომ იყოს მსოფლიო ბანკის საინტერესო პარტნიორი და ჩვენ მივიღეთ ძველადვიანი თანამშრომლობის დაკვირვება მსოფლიო ბანკისთან. საქართველო ჩინეთის რეგიონული თანამშრომლობის ფარგლებში ორი მემორანდუმი დახმარდა ეკონომიკის საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში განვიხილოთ და შესაძლებლობის ფარგლებში გავითვალისწინოთ ყველა რეკომენდაცია, რომელიც გამოითქვა საარჩევნო პროცესის გაუმჯობესების უზრუნველსაყოფად. სრულიად დარწმუნებული ვართ, რომ ახლა სწორედ მსგავსი პროცესის ინიცირების და ჩართულ მხარეებს შორის მშვიდ გარემოში მსჯელობის დროა და არა პროცესში კიდევ უფრო მეტი სიმძაფრის შემოტანის მცდელობის. მთელი წერილის შემდეგ ცესკოს თავმჯდომარის მოადგილემ კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ადმინისტრაციის მისამართით დისკრედიტაციის კამპანია მიზანმიმართულად მიმდინარეობს. იმედს გამოთქვემენ, რომ ამ პროცესში საერთაშორისო ორგანიზაციები მონაწილეობას არ მიიღებენ და ამ თქმების ნაცვლად ფაქტებით იმსჯელებენ. წერილში.